Sivici, alas gwesris, me sakashil, alas aitas, me problemana mak. Ramne inskinam, guakurtkho, მაგრამ ის ხალხი ვინც ჩვენ გვიტევს იმის გამო რომ კი არა მაგრები არიან, იმის გამო რომ სუსტები არიან და არ შეუძლიათ რომ საქართველოს პრობლემებს შეუტიონ. გამატარეთ ჩემი დედაბო, არ შეუძლიათ საქართველოს პრობლემებს შეუტიონ, არ შეუძლიათ რომ საქართველოს წელს შეუტიონ, ამიტომ მიტევენ მე. გამატარეთ ჩემი დედაბო, და ეს შემიტიო, მე არ შეუტევ მათ. მე შეუტევ პრობლემას და მე შეუტევ საქართველოს მოწინააღმდეგეს. ეს არის ჩვენ და მათ შორის განსხვავება.